შეიძლება იყოს დანწყები ჰაკერის გაკეთებული, ამაზე არის ძალიან სერიოზული მუშაობა გაწეული და ყველამ კარგად ვიცით ვინ არის ამ მიდგას ამის უკან და ვეცდები რა შეიძლება სწრაფი რეაგირება გავაკეთოთ ამერიკიდან ჩემი ოფიციალური გვერდის თავდაცვასთან დაკავშირებით და დავიბრუნო ამ გვერდის კონტროლი. მე არანაირ სხვა გვერდზე არ გადავდივარ. ეს არის თითქოს უსუსური შურისძიება დღევანდელ წარმატებულ აქციაზე. Realul este că albele au cartulii, că asta da socialul, că se lasă gadmovit, nu? Da, da, oricum, Thomas.